მოგესალმებით, მთავარი არხიდან ვანო შოუ წარმოგიდგენთ წლის ყველაზე გრანდიოზულ დაჯილდოებას. მოგეხსენებათ, წელს ოსკარების დაჯილდოების ფორმატი შეიცვალა, რადგან თვითონ ოსკარი ჩაანაცვლა ლაგოდეხის მერმა ჯონდო მდივნიშვილმა. მაშ ასე, პირველი ნომინაცია წლის საუკეთესო ფილმი, წარდგენილები არიან არაფრის მომცემი მოგზაურობა ამერიკაში, აჩიკო თალაკვაძის მონაწილეობით, პროფესორის დაბრუნება ირაკლი შოტაძის მონაწილეობით და პარაზიტი ბიძინა ივანიშვილის მონაწილეობით. And the Oscar goes to Parasite. და ოქროს ჯონდო 2020 გადაეცა ფილმს პარაზიტი. წელსაც ამ ფილმს უწინასწარ მეტყველებდნენ ამ პრიზს, რადგან უკვე მერვე წელია ეს ფილმი იღებს მთავარ ჯილდოს. მაშ ასე, შემდეგი ნომინაცია გახლავთ წლის თადუმაძე და ნომინაციაში წლის თადუმაძე წარდგენილები არიან გენპროკურორი თადუმაძე, მოსამართლე თადუმაძე, უდიპლომო თადუმაძე და უბრალოდ თადუმაძე. And the Oscar goes to და წლის თადუმაძე გახდა, რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილი. მიულოცოთ მას ოქროს ჯონდო 2020. მადლობა მათ, ვინც კიდევ ერთხელ გამოგვიცხადებთ მდეობა. ნომინაციაში წლის არაადეკვატური პოლიტიკოსის როლზე წარდგენილები არიან. მაშ ასე, სალომე ზურაბიშვილი ფრაზით საქართველოს ჯარი არ ყავს. არც ჯარი გვაქვს, არც იარაღი და არც გვექნება. სალომე ზურაბიშვილი ფრაზით სადაც არ უნდა გათხარო, ყველგან შეგიძლია გათხარო. სადაც არ უნდა გათხარო, ყველგან შეგიძლია გათხარო. და სალომე ზურაბიშვილი ფრაზით, რომელსაც მომავალში იტყვის. The Oscar goes to მაშ ასე, გამარჯვებულია სალომე ზურაბიშვილი ფრაზით, რომელსაც მომავალში იტყვის. რადგან მომავალში გაცილებით უარეს ფრაზას ველით მისგან. გთხოვთ მოусმინოთ გამარჯვებულს, გთხოვთ მოვსმინოთ. მოხალული ვარ მე პირადად. ვაგრძელებთ ჩვენს დაჯილდოებას და შემდეგ ნომინაციაში წლის საუკეთესო სპეცეფექტები წარდგენილები არიან. ფორსაჟი, ლაგოდეხის მერი ჯონდო და გიორგი გახარია. The Oscar. It goes to და გამარჯვებულია, რა თქმა უნდა, გიორგი გახარია. გილოცავთ ბატონო გიორგი ოქროს ჯონდოს დაუფლება. მაშ ასე, გრძელდება ჩვენი დაჯილდოება და ნომინაციაში წლის უკმაყოფილო მოქალაქე წარდგენილები არიან კახელი კაცი. ივანიშვილი და ეგენი კიდე ხეებს ეგლე ჯამენ და სადღაც თავიანთ დედის რგამენ. თერჯოლელი ბებო. ივანიშვილი მოსწონს გოგნის წმინდა გიორგმა. ის გადააშენოს ცხოვრა თავი ძირფესვიანად. და ბებო სიტყვებით თვალები უნდა დათხარო ივანიშვილს. ივანიშვილს თვალებს დავთხრი, აი ესე. And the Oscar goes to და გამარჯვებულია კახელი კაცი. სადღაც თავიანთ დედის რგამენ. ისეთი ბარაკიანია. ძვირფასო მაყურებლებო, ჩვენი დაჯილდოება დასასრულს უახლოვდება და წარმოგიდგენთ ბოლო ნომინაციას, წლის იმედგაცრუება. წარდგენილები არიან პროპორციული საარჩევნო სისტემა, ახალი წლის ნაძვის ხე, უზენაესი სასამართლო, პროკურატურა, ლარის კურსი, სალომე ზურაბიშვილი და ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეხლა თქვენ გახდებით უპრეცედენტო მოვლენის მოწმე, რადგან ოქროს ჯონდო გადაეცემა ყველა ნომინანტს, მართლაც რომ ყველამ საოცრად შეძლო ჩვენი იმედგაცრუება. ასე დამკვარად ბატონებო და ქალბატონებო, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ოქროს ჯონდო 2020-ის დაჯილდოება დასასრულს მიუახლოვდა. მე დროებით გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის.